მე პირველად ვნახე ესეთი სიცივე რო გსიამოვნებს, რომ ლურჯი რო ხარ და ბედნიერი ხარ. როგორ მოგეწონათ, როგორ? მართლა გადავირიე, ყური წამაცალა. ძალიან რა კარგია. აი სიცივე რო გვერდზე გავწიოთ გამოცდილება როგორ. არა, მართლა ძალიან კარგია და აი მე მზითფოში მოვალ რა. აუცილებლად, აუცილებლად. მაგრამ ამასაც თავისი ისა აქვს. მუღამი. მუღამი, საოცარი, ბედარ, აი სულ სხვანაირია. აი ესე ახლოს. ესე ხო ვერ ათვალიერებთ სხვა დროს ამას, ვერა, ვერა, ვერა. და რამდენი წლის განმავლობაში ცხოვრობ თბილისში და პირველად ხართ აქ, ხო ეხლა რამდენადაც აღნიშნეთ? თბილისში ჩამოვედი 16 წლის რო ვიყავი, ეხლა ვარ 63. და არც ერთხელ არ ყოფილი. არასოდეს. არასოდეს. აი ჯებირზედაც არ ვყოფილვარ. მიხარია რომ ესე მოგეწონათ. მადლობა რომ გვესტუმრეთ. ეს თოლიები რატო არ არიან ღამე? თოლიები? ხო. თოლიები ეხლა არ არიან, მაგრამ ჩიტებს განახებთ. სად მართლა? აი ცოტა ქვევით განახებთ ჩიტებს, კი. არ დაგვესიო. არ დაგესიო. არ დაგესიო. აი ამ ხიდის ქვეშ, მოკლედ, გვაქვს ტრადიცია. მშრალი ხიდი. აი ამ ხიდის ქვეშ გაიგით, ეს არის სურვილების ასრულების ხიდი და ეხლა ჩავიფიქროთ. ჩავიფიქროთ სურვილი, რომელიც აუცილებლად ახდება. აი ესე. ძალიან მაგარი ტრადიცია დაინერგა მოკლედ. ხალხი ინფორმირებულია, რომ მოდის სურვილის ჩაფიქრება გვინდაო რა. მოსიარული ოქრო ხარ. ბაჯაღლო. უბრალო ოქრო არა ვარ. ბაჯაღლო და ვინც ვერ მიცნო, ახია მასზე. არ ყოფილა. არ ყოფილა ისეთი ბედის და არ დაყვა ნიჭი რომ მიცნოს და ვინც ცრუდ შემიცნო, იმაზედაც ახია. აი ეს მომწონს. ვითომ ძეგლი ვარ. ჭიქა. კაშნი დავკარგე ოქროსფერი. აბა რა გიკეთია? შარვალი. შარვალი? ეს ნახე. ფეხსაცმელები. მართლა, მართლა, აი.